მე 9 ევან მელიგანი, 10 ლუკას ზაქრაძე, 19 ნოვრიც სერგი ნინუა, დეიან პროკიჩი გახავთ მთავარი მწვრთნელი თბილისის რაშისა. მარინა შალამბერიძე, ავთანდილ კუქიანიძე და ბეკა ჭაჭუა მოემსახურებიან დღევანდელ შეხვედრას. კომისარი კი გახლავთ ვეტერანი დინამოელი კალათბურთელი გია სანაძე. დაიწყო შეხვედრა, პირველი შეტევა არის რაშის ვეირი, გადაკიდა ვერ ჩააგდო, დამატებაზე პირველი ქულები მოუტანა რაშ მელიგანმა. მივადევნებთ თვალს დელტას შეტევას. ლიავა შემდეგ ცდილობდა შეტევის დაგვირგვინებას. მანაშვილი არ გამოვიდა და უკვე საპირისპიროდ უტევს ზაქრაძე, რომლის ტყორცნაც არ გამოდგა ასევე შედეგიანი. რო გავაბურთით და გვაქვს შორეული ტყორცნა, ზუსტია სამი ქულა, რომელიც ბარტონის სტატისტიკურ მონაცემებში ჩაიწერება. უახლოვდება რეგულარული სეზონი ნელ-ნელა დასასრულს, დარჩა ერთი ტური სათამაშო და ასევე გადადებული ტური, გასაგები მიზეზების გამო, რაც ეკავშირდებოდა პატრიარქის გარდაცვალებას, ჩატარდება და გაირკვევა ყველა ის გუნდი, ვინც ითამაშებს პლეი-ოფში და ასევე ის თუ ვის მოუწევს ა ლიგის მეორე ადგილოსანთან გარკვევა იმისა, ვინ გადმოვა და ვინ დარჩება, ვინ დაქვეითდება რანგით დაბალ ლიგაში, ვინ აღზრდება სუპერლიგაში. ეს იქნება ან კასპის გრიფინი, ანაც ლიბერთი. ისინი თამაშობენ ფინალში. ამ შემთხვევაში ბარტონმა მეორე სამქულიანი ჩააგდო და ეხლაც ის არის შეტევაში და მშვენივრადაც მოათავსა ბურთი კალათში. 7-2 დაწინაურდა დელტა და საჯარიმო ტყორცნის უფლებაც მოიპოვა ბარტონმა. დელტას ლეგიონერი თქვენს ეკრანებზე. ჩააგდო ესეც. ყველა ტყორცნა ჯერჯერობით, რაც კი მან ამ საწყის წუთებში შეასრულა, ბარტონი პასუხისმგებლობაში ზუსტი გამოდგა. 8-2. ვერი გადაიტანა ბურთი მეტოქის ნახევარზე. პარაშუტი, არ ვარდება ეს ბურთი და ულიავა ხსნის. შემდეგ ისევ ბარტონი გაუშვა, ამჯერად უშლიდა ხელს მას ვერი და ვერ ჩააგდო, შემდეგ პასი წულეის პირზე. ისევ ბარტონი კიდევ ერთი მცდელობა, არა, ამჯერად ცრუ მოძრაობით ჩამოიტოვა ვეირი, შევიდა ვერ ჩააგდო, მაგრამ წულეის პირმა მოხსნა და თვითონ გადაამისარათა ბურთი კალათში 10-2. კარგი დასაწყისი აქვს დელტას. ზაქრაძე გაუშვა, არ ჩავარდა, მოხსნა ვეირმა და რაღაცნაირი უხერხული ტყორცნით მოათავსა ბურთი კალათში 10-4. ლულიავა. ელიგანი მის წინააღმდეგ. არ აძლევს სროლის საშუალებას და დაუფარა კიდევაც მეორე შანსი მიღებულია, ვერ ჩააგდო მელიგანმა, ვერ მოხსნა. ბარტონი დაეუფლა, გაუშვა სამიანი, არ ჩავარდა, მაგრამ იქნება სამი ტყორცნა. ევან მელიგანი ღებულობს პერსონალურს. დასაწყვეტია, რა თქმა უნდა, გურჯაანელთა გულშემატკივრებისთვის ის, რომ გუნდი ტოვებს სუპერლიგას, მაგრამ ისეთი კატასტროფული შედეგები, რაც გუნდმა პირველ წრეში დააფიქსირა, ანუ 10-დან 10 თამაში წააგო, ამ სხვა, ასე ვთქვათ, უკეთესის იმედს ნამდვილად არ ტოვებდა. შემდეგ მეორე წრის დასაწყისში სცადა სიტუაციის გამოსწორება, რამდენიმე მატჩი მოიყვი კიდეც, მაგრამ ბოლომდე, ასე ვთქვათ, ვეღარ შეძლო გუნდმა გამოესწორებინა ეს სავალალო მდგომარეობა. ბარტონმა ამასობაში კიდევ უფრო გაზარდა მისი გუნდის। ფორა 9 ქულამდე აიყვანა 13-4 ანვარში. ზაქრაძე უტევდა, არ ჩავარდა. და მელიგანმა ძალიან შორიდან გაუშვა, არც ეს არის ზუსტი. ტომასი, ვერი, მანამდე ჯარიმა. ძულეისკირმა აწია ხელი. გვერდითი ხაზიდან განახლდება თამაში, განახლდა კიდეც. ზაქრაძე შეიტანა ბურთი თამაშში, გაითამაშა ვერთან, შემდეგ ნინოა, ისევ ზაქრაძე. მშვენიერი შესვლა და ორი ქულა. 13-6. ლუკა ზაქრაძე, ორი ქულა. ბატონი ბურთით, რომელიც ლიდერია და ბომბარდირი ჯერჯერობით ან განვლილ 4 წუთში აქ კარგი იყო ზაქრაძე, აართვა ბურთი ჩაჭრა. მეკითვების გაგეცემებულია ამას მისამართი და კიდევ უფრო შეამცირა ჩამორჩენა 13-8 ბარტონი. ზულეისკიძე პასი ჩვენება გარბენი. სავარაუდოდ ასეა, ზულეისკიძე ზედმეტი ნაბიჯების გადადგმა მოუხდა. ბურთი არ ითვლება. და მელიგანი შეიყვანს მას თამაშში. ტომასს გადაულოცა შეტევის წამოწყების პატივი. შეიძლება ასე ითქვას. ტომასმა ბევრი არ იფიქრა, გაუშვა და ვერ ჩააგდო. აქ კი ნინოა რა კარგი იყო, დატოვა ბურთი თამაში, ისევ ტომასი ორი ნაბიჯი შევიდა, ამჯერად კარგად გაისარჩა. ბრავო ნინოას. მისი დამსახურებაა ის, რომ ეხლა ორი ქულა აიღო ტომასმა და სრულიად რაშმა. ზულეისკირის საშუალო მოკლეა ბრძოლა ბურთისთვის ზაქრაძე ეუფლება და შემდეგ მიმდებულობს ჯარიმას. ლურსმანაშვილი. ლუკა კუჭუხიძე გამოჩნდა ამასობაში მოედანზე 34 ნომერი. შეცვალა მან წულეისკირი. ისევ ბარტონი აქტიურობს. შლიდა ხელს ვერი. ძალიან შორეული, ესეც ჩააგდო. არ ითვლება ბურთი და შეტევაში ჯარიმა, როგორც ჩანს. კი ბატონო. გაჯარიმეს ბარტონი. ნინოამ ზაქრაძეზე შეიყვანა ბურთი თამაშში და სწორედ მე-10 ნომერი რაშისა ლურსმანაშვილი კიდევ ერთ პერსონალურს ღებულობს. ესე იგი ნინოა ოძებნა ვერი. დატრიალდა, კარგად დაუტრიალდა კუჭუხიძეს ორი ქულა. ერთ ქულამდე დავიდა ურჯანის უპირატესობა 13-12-ია. როგორ ბურთით. ულიავა ჩვენება არ ესროლა, დაიძრა, შევიდა სამწამიანში და კარგადაც გააკეთა ყველაფერი. სწრაფ შეტევაში გარბოდა ზაქრაძე ვერ ჩააგდო, მაგრამ ვეირი გახვდა ადგილზე, მოიგო ბურთისთვის ბრძოლა მეტოქის ფარზე და ორი ქულა. როგორ შორიდან, ზუსტია. რევაზ როგავა. 18-14. დელტას ეტყობა, რომ თავისუფლად თამაშობს, არანაირი ტვირთი გუნდს აღარა აქვს. აქ ვეირი ცდილობდა, ვერ ჩააგდო, შემდეგ ნინოამ მოხსნა, მელიგანი ისიც კარგი იყო, თითქმის იგივე სტილში მოათავსა ბურთი კალათში, როგორც ბულიავამ საპირისპირო ფარში. ბარტონი აქტიურობს, ყველა შეტევას იწყებს პრაქტიკულად. და აქ კი დააკარგვინეს ბურთი, თან ისე დააკარგვინეს, რომ მის ხელიდან დატოვა მოედნის ფარგლები და გადაეცემა რაშს. 3 წუთი 21 წამი პირველი მეოთხედის დასრულებამდე. სატურნირო ცხელში პირველ ადგილზე, ანუ ერთპიროვნული ლიდერი არის 32 ქულით 14 მოგებითა და 4 წაგებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი, შემდეგ სამ-სამ გუნდს აქვს 12 მოგება და 6-6 მარცხი, ანუ 30-30 ქულა ბათუმს, მარგვეთს და ქუთაისს. ორბი და თელავი 27-27 ქულით არიან. შემდგომ ადგილებზე, შესაბამისად მეხუთე და მეექვსეზე 9-9 მოგება წაგებით. მეშვიდე ივერიონია, 8 მოგებით 11 მარცხით, ასევე 27 ქულით. ანუ ერთი მატჩით მეტი აქვს ჩატარებული და ოპა ბარტონი აღარ ხუმრობს ეს. კრისტოფერ ბარტონი. გაიხსნა მისი მაჯა, როგორც იტყვიან, სამიანებს ყრის პანტა პუნქტიც. 28. ინუა ბურთით. მელიგანზე გადაცემა. აიწია გაუშვა ბოლო წამზე ვერ ჩააგდო, მაგრამ ჩავარდა მაინც. ინუას აქტივში ეს ორი ქულა. რო დაუტოვა თავის გუნდს ბურთი. ხო, გუჯა ხვედელიძე და ოთარ ხუჭუაც ჩაერთვნენ დელტას რიგებში თამაში ამასობაში წინამე სატურნირო ვითარებას გაცნობდით. დატოვა ბურთი ვეიერმა მოედანში, ტომასი დატრიალდა, გაუშვა და ჩააგდო. წინ გაიყვანა თავისი გუნდი პირველად დღევანდელ შეხვედრაში 22-20. როგავა მცდელობა კუჭუხიძეზე გადაცემის გაკეთების და არადრე გამოიძრა, აქ ვერც ბარტონმა ივარგა და აბა ტომასის შორეული არ ვარდება. კუჭუამ მოხსნა და ბარტონი. კიდევ ერთი მცდელობა, ეს კაცი ვარჯიშობს მოკლედ შორიდან ცნოლებში. <laughs> ვარჯიშობს და თან შედეგიანად. კიდევ ერთი სამქულიანი. 23-22. გოგალაძე თამაშობდა და დაკარგვა საბოლოოდ ბურთი ისევ დელტას. შეიძლება წულეისკირი ბრუნდება მოედანზე. ჭუხიძე დაისვენებს, ასევე ბულიავა, როგავა დაჯდება სათადარიგო დღესგან. თამაშს კი ხუჭუა განაახლოვს. ბულიავა ბურთით ვეირი უდგას. ჩაჭრა ბურთი ვეირმა, გადაცემა ბარტონზე კეთდებოდა, თუმცა რჩება შეტევაში დელტა. ბოლო წუთში შევედით 45 წამიზე ოდნავ მეტი პირველი ათწლეულის დასრულებამდე წულეისკირი ბურთით. არავინ არ ეხსნება და ასე არ შეიძლება. და როც გავიდა მიატოვეს უყურადღებოდ წულეისკირი და მიზღარ არ შენოდა ბურთი ფარის მიმართულებით გადაეგდო, ტყორცნაც არ იყო ეს. შეიძლება ბარტონი დაისვენებს, როგავა ბრუნდება თამაშში. ტომასი. გოგალაძე, შემდეგ მელიგანი. კუჭუა უშლის მას ხელს, შევიდა მელიგანი, ეს როლა ვერ ჩააგდო, ბრძოლა ბურთისთვის, ინუა ბურთთან. კუჭუა ჯარიმდება, იქნება ორის როლა. დელტას ამოწურული აქვს ლიმიტი, ორი აქვს მხოლოდ და მხოლოდ ამ მეოთხედში გუნდური შენიშვნებისა. მასპინძლის რანგში მოასპარეზე თბილისის რაშს. სერგი ნინუა შეეცდება მისთვის პირველი არა, ორი ქულაც ჰქონდა მას. პირველი საჯარიმო, ესე ვთქვათ. ჩააგდო. თანა ბრანგაში 23-23. ესე ზუსტია და უკვე წინ არის რაში 24-23. მელიგანი დაჯდა რაშის შემადგენლობაში სკამზე. ბოლოს გულიაშვილი ჩაერთო თამაშში. 55 მომენტ. როგავა, წვლეისკირი, ბოლო წანზე გადაკიდა ბურთი, არ ჩავარდა, ასე რომ პირველი მეოთხედი 24-23 ერთქულიანი ნიშნის ა ლიგის ფინალური სერიიდან. განახლდა ამასობაში ჩვენი მატჩი, ანუ მეორე მეოთხედის პირველი წამები და განა ახლა ის დელტა ბარტონი ბურთით. წვლეისკირი, პარაშუტი ჩაეშვა კალათში, ორი ქულა. 25-24. გოგოლაძე. და ორი ქულა. ბატონი ზაქრაძე მის წინააღმდეგ. წვლეისკირის თავაზობს თავს, არა. ეხლა მიიღო პასი ბარტონისგან და შორეული კორსნა გვექნება ბულიავა შესრულებით არ ვარდება, ვეირს ვინაჯობებს. დაუტოვა ბურთი თავის გუნდს. გულიაშვილის პასი ტომასზე არ ვარდება, მოხსნა ბულიავამ. თავად გადაიტანა მეტოქე ნახევარზე ბურთი. იქ პარტნიორები ჯერჯერობით არ იყვნენ ჩასულები. ეხლა პერიმეტრზე გამოტანილი ბურთი ძალიან ცუდი ნატყორცნი. გუჯა ხვედელიძის მიერ ბურთი ფარს აქცდა საერთოდ. რაშის შეტევა გოგოლაძემ გადაიტანა. ბურთი შევიდა, ვეირზე ჩაკიდა სამწამიანში, პირველი შანსი ვერ გამოიყენა, ვერც მეორე, აი მესამე მცდელობა კი ზუსტია ორი ქულის მომტანი და კმაყოფილი გაუმეტყველება მის სახეზე. გულიავა შორეული კორცნა არ ვარდება, წვლეისკირი ხსნის, ისევ გულიავა უტევს. გაიჭედა გამოტანა ბარტონზე, მისი სამიანი ამჯერად ტრაექტორიაზეც ეტყობოდა რომ არ ჩავარდებოდა, აქ კი მელიგანი მშვიდად და წყნარად ორ ქულას მოიპოვებს მას გადაცემის შემდეგ. 30-25, ხუთი ქულით გაიჭრა წინ რაში. როგავა. წვლეისკირი. მარცხენა ხელით კაუჭი არ ვარდება. ისევ სწრაფი შეტევა რაშისა, ზაქრაძე ორი ქულა და 32-25 შესვენება დელტას დამრიგებელმა. დაუბრუნდნენ გუნდები მოედანს, მიიღეს მწვრთნელებისგან რჩევა-დარიგებები და განახლდა თამაში. დელტა იწყებს თავისი საკრას აკეთებს როგავა. წვლეისკირზე პასი, ისევ როგავა. ნინუამ ჩაუჭრა პასი ბულიავას, თუმცა რჩება მურჯანული კლუბი შეტევაში. ბულიავა. ბარტონი. გადაკიდა არ მიიღო ბოლო წამზე ნატყორცნი ბურთი კალათმა, მელიგანი ვეირზე ამჯერად არ გამოუვიდა. ეს ბურთის კალათში გადამისამართება ბარტონი, საშუალო გაუშვა, ჩააგდო. და 12-27. გოგალაძე. შორეული კორცნა არ ვარდება, მოხსნა როგავამ. ისევ ბარტონი ბურთით. კიდევ ერთი მცდელობა საშუალო, არ ჩავარდა ამჯერად. სვაკირაძის მოხსნა და ნინუაზეა პასი, შემდეგ მელეგანი ქვარ-ქვეშ სამწამიანში ეირზე ეირიც აგროვებს ქულებს. მისი შეჩერება სამწამიანში არ არის მარტივი საქმე. ყულიავა წულეისპირი, სამკუთხედი როგავათი გაგრძელდა. ბარტონი ჯიუტაბის სვრის და აბედებს. კრისტოფერ ბარტონი სამი ქულა. 34-30. ანუ მელიგანმაც სცადა, არ გამოვიდა, როგავამ მოხსნა. ყულიავა, ბარტონი დადგება გაუშვებს, რა ენაღლება. <laughs> მაგრამ ამჯერად ვერ ჩააგდო. როგავამ გაუშვა სამიანი, არც ეს არ ჩავარდა. სწრაფი შეტევა, აღარ დააწყნარა თამაში ნინუამ დაელოდა თანაგუნდელებს. თავად გაუშვა ორიანი, ჩააგდო და პლუს ერთი საჯარიმო ყოცნის უფლებაც მოიპოვა სერგი ნინუა. მესამე პერსონალური ლუკა ლუცმანაშვილს. ლუცმანაშვილმა კი მესამე პერსონალური მიიღო. ცვლილება დელტას რიგებში. ლუცმანაშვილი გადაჯდა სათადარიგოთა შორის. მანიჟაშვილი, ლევან მანიჟაშვილი 90 ნომრით ჩაერთო თამაშში. ბარტონი. ისევ ბარტონი არ ვარდება, ვერ მოხსნის, რა თქმა უნდა, მელიგანს გადააწოდა. მიდი და გააჩერე ესე სიჩქარე აკრეფილი ვეირი. ისი ფიზიკური გაბარიტები შიშის ზარს გასცემს სამწამიანში მდგომ ნებისმიერ კალათბურთელს, როცა ასეთ სისწრაფით მოექანება მისკენ ცენტრი რაშისა. აქ წულეისკირმა აიღო 38-32. როგორ ვაღებულობს პერსონალურს ამ მხრივ? უპირატესობა ჭალებში კვლავ დელტას აქვს, ისე როგორც პირველ მეოთხედში 2-0-ზეა გუნდური შენიშვნები. მელეგანი გაიყვანა ტომასი, სრულიად უმეთვალყურეო, ძალიან ცუდად ისროლა ტომასმა, გადააცილა ბურთი კალათს. ბარტონი შეეძლო +1 ალბათ მოეპოვებინა, მაგრამ არ გამოვიდა. ტომასმა მიიღო პერსონალური და ბარტონი დადგება საჯარიმო ყორცნების მონაწილეებლად და გვაქვს შუთშეხსენება, რომელიც ამჯერად რაშის მთავარმარცვლელმა აიღო. გააფუჭა პირველი ნატყორცნი ბარტონმა. მეორე ჩააგდო 38-33. გავიდა ამ მეოთხედის ნახევარზე მეტი, 4 წუთი და 10 წამი დიდ შესვენებამდე. აქ კარგი პასი გუგალაძის მიერ კონვეირით, როგორც იტყვიან მიტანილი ვეირამდე და მანაც ორი ხელით ზემოდან ჩადო ბურთი კალათში. 40-33. რო გავიდა თავისუფალ პოზიციაზე ესროლა, მაგრამ ვერ ჩააგდო, ცდილობდა ბურთის დაერთლებას, თუმცა ნინუამ არ დაანება ეს. გოგალაძის შეტევა. წესების გარღვევით შეაჩერეს. პირველი პერსონალური მანიჟაშვილი. მანიჟაშვილი ღებულობს პირველ პერსონალურს. გოგალაძე კი აგდებს საჯარიმოს პირველი მცდელობა ზუსტი იყო, ვნახოთ მეორე. მეორე არ ვარდება, მაგრამ ვეირი აქ არის პირველი. ძალიან თითქოს და მარტივი ბურთი უნდა გადაემისართებინა კალათში, მაგრამ არ გამოვიდა. ვერ ჩააგდო, თუმცა ბურთი დელტას კალათბურთელებმა გვერდით ხასიათით გადააგდეს, შესაბამისად რჩება შეტევაში რაში. ტომასზე შემოიტანა ბურთი გოგალაძემ, ვეირია ბლოკზე ამოსული ტომასი აიწია, თავად გაუშვა, ვერ ჩააგდო. ჭულეისკირი ჯარიმდება, უბიძგა ხელი ტომასს ხორცნის შესრულებისას, იქნება ორი სროლა. არ ვარდება ეს ბურთი. ოთხი ხუთი ჯარი გადაიღეს. პირველი მცდელობა უშედეგოა ტომასისა, მეორეც ასეთივე. რჩება უცვლელი ანგარიში 41-33. წულეისკირი როგორ თავისუფლად დატოვეს უყურადღებოდ, მანაც შეირგო ეს მოდუნება პირველ რიგში ვეირის მხრიდან. ბურთი არ ითვლება, მაგრამ იქნება ორი სროლა. შეცვლა. მანიჟაშვილმა მიიღო და დატოვა, კი პერსონალური და დატოვა მოედანი. თამაში არიან ჯახვედელიძე მე-11 ნომრით და 34 ლუკა კუჭუხიძე ასევე. სწორედ კუჭუხიძემ მოხსნა ეხლა ბურთი. გაუტოვა ის ბარტონს. ბარტონი მზრიალი ტრიალი, საბოლოოდ დაკარგა ბურთი, ნინუამ აართვა მელიდანი თავად შეუტევს, კი ბატონო და აიღებს კიდევ ორ ქულას. 44-35. როგავა. შორეული ტყორცნა არ ვარდება. ხვედელიძის ნატყორცნი ბურთი კალათში, ტომასი. ვერი. კუჭუხიძემის წინააღმდეგ გადააგდო ბურთი ვერმა, კუჭუხიძემ მაჯობა ჩაბღუჯა ბურთი და არ დაანება ვერც. შესაბამისად შეტევა არის დელტასი. ბარტონი ჰაერში დაეკიდა, როგორც იტყვიან, ორი ქულა. 44-37. ტომასი, შემდეგ მელიდანი. რა გააკეთა მელიდანმა, თუმცა ვერ ბურთი. უი, როგორი ბურთი ჩააგდო. როგორი გადაგდებული ბურთი ჩააგდო ვეირმა. 46-37. აქ ცოტა კომიკური სიტუაციები შეიქმნა. ორმხრივი შეცდომები, ბურთის ხელიდან გავარდნები. საბოლოოდ ბურთი რჩება რაშს მაშინ, როცა რჩება წუთი და 22 წამი დიდ შესვენებამდე. გალაძე ელიდანი ვეირზე დაკიდებული ბურთი სიმაღლის წყალობით ჩამოხსნა და ჩააგდო ყურძეცის პასი. როგავა კუქიძე და ცუდი გადაცემა. დაიკარგა ბურთი. კუჭუა ამასობაში მოედანზე ზაქრადის ეთამაშება დაკიდებული ბურთი კვლავ ვეირზე, ამჯერად კუჭუამ იყოჩაღა ბურთი აუთში გადააგდო უფრო სწორად პირიქხაზს იქეთ ფარქვეშიდან, მეტოქის ფარქვეშიდან ნინუა, არა გოგალაძეს გაუთმო ეს უფლება შემოეტანოს ბურთი თამაშში და აი ნინუამ ეხლა თვითონ მიიღო, გაუშვა სამიანი, არ ვარდება. მოხსნა ხუჭუამ. ზაქრადე ჯარიმდება. ბოლო წუთი გვაქვს 40.3 წამი. განახლდა მატჩი, შორეული ტყორცნა კუქიძის შესრულებით არ ვარდება, ხუჭუა ეუფლება ბურთს, მშვიდობად გოგავა. ტომასზე პასი, უკაცრავად ბარტონზე, ტომასი დაშვაშია. დელტას შეტევა ბოლო წამებზე, ხუჭუა კარგად ჩამოიცელა მეტოქეები, გაუშვა. ყოფსნა უკეთესის სურვილი დატოვა. გოგალაძე, აი ეს იქნება ბოლო შეტევა ყველა მიზნის გარეშე, ნინუას ტორცნა ზუსტია. სამი ქულით სამქულიანი ტყორცნით დაასრულა. განახლდა მატჩი, რომელშიც ერთმანეთს ხვდებიან გურჯაანის დელტა და თბილისის რაში, ვინც გვიან შემოგვიერთდა, გეტყვით, რომ ეს არის 21 ტურის შეხვედრა დელტასთვის, რომ ვთქვათ, მხოლოდ ფორმალური ხასიათი აქვს ამ მატჩს, რადგან სუპერლიგაში დარჩენის ყველანაირი შანსი გადაწურული აქვს. რაშისთვის კი მნიშვნელოვანია გამარჯვება, რამე თუ აიწიოს სატურნირ ცხრილში მაღლა მეათე პოზიციიდან გადაუსწროს რუსთავს, ასე ვთქვათ, სამშვიდობოს გავიდეს, აირიდოს თავიდან გადათამაშებაში მონაწილეობა ა ლიგის მეორე ადგილოსანს. უნდა შეხვდეს იმისათვის მეათე ადგილოსანი, მეცხრე ადგილი, მეათე ადგილოსანი, დიახ, რომ გაარკვიოს ვინ იქნება მომავალ სეზონში სუპერლიგაში. ასე რომ პრინციპული მნიშვნელობა აქვს ამ შეხვედრას მხოლოდ და მხოლოდ რაშისთვის. პრესტიჟის ხასიათს ატარებს მატჩი. დელტასთვის. უშედეგო შეტევები ჯერჯერობით ორივე გუნდის მხრიდან 51-37 გვაქვს კვლავ ანგარიში. 53-37 ნინუას ორ ქულიანის შემდეგ რო გავაბურთით. არ ჩავარდა ეს ბურთი, ვერ დატოვა, ოღონდაც მოედნის ფარგლებში ვერმა და შეტევაში კვლავ დელტა იქნება. ვერმა მოხსნა ტომასი ბურთით. ორი ქულა, ისეც ვერის მორიგი მონაგარი. რო წულეისკირი, ისევ რო გავაბურთით. წულეისკირზე გამოტანა, თუმცა ბურთი ვერ მიიღო მან. შორეული და ძალიან ცუდი ტყორცნა მანიჟაშვილის შესრულებით. ეს რა იყო? საერთოდ აღარავინ აღარ მიაქცია ყურადღება ნინუას, რომელმაც საკუთარი ნახევრიდან მიიღო თანაგუნდელისგან პასი და რაღა თქმა უნდა მშვიდად და წყნარად მოათავსა ბურთი კალათში. ყველაზე შედეგიანი ამ დროისთვის 24 ქულით არის კრისტოფერ ბარტონი ურუგვანის დელტადან. მან 6-დან 3 სამქულიანი მოათავსა, 50%-იანი სიზუსტით ისროდა. აქვს ასევე სამი მოხსნა, ორი შედეგიანი გადაცემა. მის გარდა ვალერიან წულეისკირს ჰქონდა 8 ქულა. რაც შეეხება რაშს, აქ 22 ქულით ანდრე ვეერია საუკეთესო. 11 ქულა სერგი ნინუას, 8 ქულა ლევან მელედანს, 6 ლუკას ზაქრაძეს და 4 ტომასს. ასევე შეცვლაზე შემოსულ სკამიდან შემოსულ ლევან გოგალაძესაც 4 ქულა. ზაქრაძე შევიდა, ვერ ჩააგდო, წულეისკირი ჯარიმდება. იქნება ორი ტყორცნა. ორი საჯარიმო. 19 ქულით არის უკვე წინ რაში. და ზაქრაძეს აქვს შანსი კიდევ უფრო გაზარდოს ეს უპირატესობა, პირველი ვერ გამოიყენა. მეორე ჩააგდო და აი ეხლა ზუსტად 20 ქულით არის წინ რაში, 58-38. ბარტონი კი აგრძელებს ქულების მოგროვებას, თუმცა მას თანაგუნდელები ვერ უბავენ სათარადო მხარს, უკვე თუ არ ვცდები 27 ქულას სამიანი მორიგი. აქ ვეირმა ასევე მორიგი ორი ქულა აიღო, 60-41, წულეისკირი ბურთით. მელიგანი ეთამაშებოდა და ჩაჭრა კიდევაც ამ ბურთსაც, ძალიან მარტივად მოათავსებს კალათში, 62-41. როგავას გაქრაძე ეთამაშება მჭიდროდ. წულეისკირის პარაშუტი ჩავარდა. ნინუა ბურთით. გაუშვა სამიანი მოკლეა მოხსნა მანიჟაშვილმა და ბარტონი ბურთით. როგავას შორეული ტყორცნა არ ვარდება ბრძოლა ბურთისთვის. მანიჟაშვილს აართვა ტომასმა, შემდეგ კი მის წინააღმდეგ დაჯარიმდნენ. და ეს ბარტონი გახლავთ. მესამე გუნდური დელტას, ერთი აქვს მხოლოდ და მხოლოდ რაშს. თითქმის გავიდა მესამე მეოთხედის ნახევარი. უფ, რა კარგი შესვლა ზაქრაძის. 64-43. მისწვა, ყაუშა სამიანი ჩააგდო. ვერ შეიმაგრა ბურთი ხელში ვეერმა, მაგრამ იქვე დამხმარედ გაჩნდა ნინოა, აიღო ბურთი და ესეც მისი მორიგი ორი ქულა. აქ ბარტონის მცდელობა კიდევ ერთი სამიანი ჩაეგდო არაზუსტია და სწრაფი შეტევა გამოვა რაშისა. ნინუას პასის შემდეგ ტომასი ცდილობდა აეღო ორი ქულა, მაგრამ რო გავაჯარიმდება მის წინააღმდეგ იქნება ორი სროლა. მეორე პერსონალური. მეოთხე პუნქტური ჯარიმა ჯერ. ტომასი თქვენს ეკრანებზე კარგ ხასიათზეა, რა თქმა უნდა. და კარგმა ხასიათმა ვერ უშველა იმაში, რომ ჩაეგდო ბურთი კალათში. ნახოთ მეორე შესაძლებლობა. მეორე გამოიყენა 67-46. ბარტონი ბურთით კუჩუქიძეა ბლოკზე რო გავა შეიარა სამწამიანში, შემდეგ ეშვილი ცდილობდა ფარზე შესვლას, არ გამოვიდა, დაიკარგა ბურთი და მელიგანმა აიღო. შემდეგ ორი ქულა კიდევ უფრო გაიზარდა რაშის უპირატესობა 69-56, აქ როგავამ გაუშვა შორეული. არ ჩავარდა, ბარტონმა მოხსნა თავად შეუტევს, კი ბატონო, ცუდად ძალიან. მე რაღაც საწვრთნელი ვარჯიშის თუ სპარინგის ხასიათი მიიღო მატჩმა, აქ მელიგანმაც მოაგროვა ქულები. ეს ყორცნაც არ გამოდგა რუსმანაშვილის შედეგიანი, თუმცა ბურთი რჩება დელტას. რევაზ როგავა. ცდილობს დასცდეს ტომასს. აიწია გაუშვა, არ ჩავარდა ვის ბურთი ბარტონს ეხლა მან ყორცნა, მან ჩააგდო. 29 ქულა აქვს ბარტონს უკვე. მაგრამ მარტო მისი 29 ქულა ნახევარზე მეტი რაც აქვს დელტას მოპოვებული არ ყოფნის საქმეს. გოგალაძე ესროლა შორიდან არ ჩავარდა, სწორედ ბარტონი ბურთით. შევიდა სამწამიანში და იქ მის წინააღმდეგ დაჯარიმდნენ. ლეონ მელიგანი. ორი სროლა იქნება. 30-იან ზღვარზე ბარტონი. ვერ გადალახა ჯერ. ხო, კიდევ პირველი ყორცნა იმის გამო, რომ ადრე შედგეს ფეხი სამწამიან ზონაში გაუქმდა და თავიდან შეასრულა ბარტონმა და ესეც მორიგი ორი ქულა ჯამში, ანუ 31 ქულით არის წარმოდგენილი კრისტოფერ ბარტონი. ვეირმა ჩააგდო და გამოიმუშავა +1 საჯარიმო ყორცნაც. რამდენი ქულა აქვს ვეირს? ვეირს 20. ოთხი ჰქონდა, მოხდება 25. თომასი. თავადვე გამოიტანა, თავადვე შევიდა, თავადვე ჩააგდო. ერთი კაცის თეატრი ვიხილეთ. აქ ბარტონი აგრძელებს თავის მხრივ ქულების დაგროვებას 76-52. ბოლო ორი წუთი ამ მეოთხედისა. გოგალაძე ვერზე ჩაგდება სამწამიანში, რა თქმა უნდა, აღარ გაუჭირდება ქულების აღება ცენტრს რაშისა. 27 ქულა დაუგროვდა უკვე ვერს. და 13 მოხსნა აქ. 6 მეტოქის ფარზე, 7 საკუთარზე. ტომასის სამიანი ვერ უწევს მიზანს. შეშვილს გააგდებინეს ბურთი ხელიდან და ტომასი. მელიგანი ამობზრიალდა ბურთი კალათიდან მამიჯაშვილს ჩაუვარდა ის ხელში და ბარტონი წყნარად გადადის მეტოქის ნახევარზე დინჯი ნაბიჯით. რამდენ ქულას გააგროვებს საბოლოოდ ბარტონი რაღაც პირადი შეჯიბრი გამართა რაშის კალათბურთელებთან. ტომასი პასი ვერზე. გაუტრიალდა კუჭუხიძეს, ჩააგდო. და იქნება პლუს ერთიც. ბარტონი დასასვენებლად გავიდა. ვერ ჩააგდო ის ტყორცნა, ვერ გამოიყენა საჯარიმო ტყორცნა ვერმა, გვაქვს 80-52. კუჭუხიძის საშუალო არ ჩავარდა, გოგალაძე მოხსნა. შემდეგ მელიგანი თავადვე იბრძოდა, მაგრამ წულეისკირმა როგორც იტყვიან, ჩაბღუჯა ბურთი და სოლო რეიდი თვითონ წამოიწყო, გადაიზრდა კიდეც მეტოქის ნახევარზე. უსმანაშვილი შემდეგ ბურთით. გაუშვა სამიანი არაბეთში. და წინ გრძელი პასი მელიგანის მისამართით ბოლო წამებზე ვერ მიაღწია ბურთმა ადრესატამდე და გოგალაძე ტომასზე გამოიტანა ბურთი, კუჭუხიძე აქტიურია მის წინააღმდეგ, შემდეგ ნინუა შორეული ტყორცნა, არ ჩავარდა ბურთი. ერთობლივი ძალისხმევით წულეისკირმა და ბარტონმა დაიტოვეს ის, შემდეგ როგავას შესვლა და ორი ქულა. პასუხი გოგალაძისგან 82-54. ბარტონი როგავა წულეისკირი, ვეირი აღიმართა მის წინააღმდეგ. შევიდა წულეისკირი, სცადა აერიდებინა თავიდან ვეირის წინააღმდეგობა, საბოლოოდ გვაქვს რა. ჯარიმე იქნება სროლები. ჩააგდო პირველი წულეისკირმა. 22-55. 82-56.. ნინოა. ცუდი გადაცემა, თუმცა ტომას ხელიდან ტოვებს ბურთი მოების ფარგლებს. რჩება რაში შეტევაში. გოგალაძე. ნინოა შორეული ტყორცნა ჩავარდა, გოგალაძე ეუფლება, აიწია, ერთმან ჩააგდო, ტომას რა თქმა უნდა აჯობებს ვეირი, საბოლოოდ ბურთი ვის და ისევ ბარტონს უკაცრავად. ტომას რაც გადავიკიდე, ტომასი მეორე მხარეს თამაშობს. ბარტონისგან დატოვა ბურთმა მოედნის ფარგლები. ტომასი კი სთავაზობს ხელა პარტნიორს გოგალაძეს თავს, მიიღო კიდეც ბურთი. ოსმანაშვილი უშლის ხელს, მაგრამ არ შეეპყრობა ამ ყველაფერს პირველი ნომერი რაშისა და გადაკიდა ბურთი კიდეც ღალატში. როგავა. თავადვე შეუჭია და არაზუსტად ტომასი ბურთით. კი ხუჭუა ჯარიმდება. საინტერესოა, რომ რაში დღევანდელ შეხვედრაში 7 კალათბურთელის ამარა გადის ფონს. გიორგი მეცხოვრიშვილი და დენგაკიც არიან განაცხადში, მაგრამ ისინი ჯერჯერობით ერთი წამითაც არ ჩართულან თამაშში. და ესეც გასაფასებელია, რაც ძალიან ბევრ შეხვედრაში მოუწია 7-8 კალათბურთელით ასპარეზობა და ბევრგან მიაღწია კიდეც წარმატებას. გოგალაძე ჩააგდო, გაზარდა კიდევ უფრო უპირატესობა თავისი გუნდის 86 56 30 ქულა დაფიქსირდა. მანაშვილი შევიდა, არ ჩავარდა, იქნება ორი სროლა. ნიკოლოზ გულიაშვილი რეგულობს პერსონალურს. ეს ეკრანებზე კი მეათე ნომერი ლეოკასი. ოსმანაშვილი პირველი ჩააგდო. მოათავსა მეორეც. 86-58. გოგალაძე არავინ იხდის ხელს გაუშვა სამიანი, მაგრამ არ ჩავარდა, მოხსნა წულეის გირმა და ბარტონი ბურთით. გაუშვა, არც ეს ჩავარდა ბარტონის ტყორცნა, გაიყინა ჯერჯერობით 33 ქულაზე ბარტონი, გოგალაძე, პასი. ვეირმა მოხსნა გულიაშვილის ტყორცნის შემდეგ ბურთი და კი ორი ქულა. და ის გაუთანაბრდა უკვე ბარტონს, რომელიც ეხლა ცდილობს გაასწროს და გამოდის კიდევაც. 35 ქულა ბარტონის, 33 აქვს ვეირს. გოგალაძე შევიდა, ჩავარდა ბარტონი კვლავ. იწია საშუალო ესროლა არ ჩავარდა, შემდეგ ბრძოლა ბურთისთვის. აუ, ნინოამ რა კარგად ითამაშა. თითქმის გასული ბურთი დატოვა მოედის ფარგლებში და გოგალაძეს შედეგიანი გადაცემაც გაუკეთა. 90-60, კვლავ 30 ქულა. კარგი იყო ამ ეპიზოდში ხუჭუა. აიღო ორი ქულა. გოგალაძე. ტომასმა შესთავაზა თავი და მიიღო კიდეც პასი. ვეირი ჩააგდო, ჩაითვალა. 92-62. 93-62. და ეხლა უკვე ვერი გახდა დღევანდელი შეხვედრის ბომბარდირი. ნინუა იბრძოდა ბურთისთვის, მაგრამ კუჭუფიძემ აჯობა, ბარტონი. ჩააგდო როგორი რთული ბურთი, მიუხედავად იმისა, რომ უფარებდა გულიაშვილი, მაინც მოათავსა. ეგ მიდის ჭიდილი ყველაზე შედეგიანი მოთამაშის ტიტულისთვის დღევანდელ შეხვედრაში ბარტონსა და ვერს შორის. დაკარგა ბარტონმა ბურთი, გოგალაძე ამას ჩააგდოს, რა თქმა უნდა, ასეც არის. 97-64. და პლუს 1. ბარტონს 37 ქულა აქვს უკვე, 36 აქვს, ერთი ქულით ნაკლები ვერს. პლუს 15 მოხსნა აქვს ვერს შესრულებული. გოგალაძის მე-13 ქულა დღევანდელ შეხვედრაში. მეორე ბომბარდირი 17 ქულით სერგი ნინუა მელიგანს აქვს 14, ეს რაშის შემადგენლობაში. როგორც დაშორეული, არ ვარდება. კუჭუფიძის ხელიდან დატოვა მოედნის ფარგლები. გოგალაძე. მელიგანი, ტომასი. ნინუას შორეული ჩააგდო! სერგი ნინუა სამი ქულა. და უკვე მისი მონაგარი 20 ქულას გაუტოლდა. პლუს 8 მოხსნა და 5 შედეგიანი გადაცემა აქვს სერგი ნინუას აქ კი ბარტონმაც გაზარდა თავისი სტატისტიკა. ნინუას კიდევ ერთი მცდელობა, ესე ზუსტია, ბრავო სერგი ნინუა. 104-67. აქ ბარტონი შეაჩერა მოედნის ცენტრალურ ნაწილში ნაკრძალული ხერხით გოგალაძე. 104-67. 40 ქულას არც არაფერი უკლია, 37 ქულით არის წინ რაში. აქ ბარტონი შეეცდება კიდევ აიღოს ქულები და ასეც მოხდება, მელიგანი დაჯარიმდა მის წინააღმდეგ. ორი ქულა ჩაითვალა, პლუს ერთი საჯარიმოდ ყორცნა. 40 ქულა აქვს უკვე ბარტონს. ესეც 41. 43. ქონია ბარტონს უკვე. აქ ჯარიმა. ვერს აქვს 36. 3 წუთი 53 წამი საფინალო სირენამდე და მატჩის დასრულებამდეც, აი ეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ. რადგან გარკვეულია აქ უკვე დიდი ხანია შეხვედრაში გამარჯვებულის ვინაობა. ვეირი კარგ ხასიათზეა და ხუმრობის ხასიათზეა დამდგარი. ბარტონი კი შეიძლება კიდევ ერთი ქულა აიღოს და რატომ ერთი და არა ორი. ასეც ხდება. 104-72. თომასი შევიდა და კარგადაც ორი ქულა. 106-72. ვეირის დაფარება, გამოიწყო შეტევა, კარგი პასით ზაქრაძემ შეუშვა ტომასი მარზე, მანაც 108-მდე აიყვანა რაშის ქულები. მე რამდენი მოხსნა ვეირის უკვე ესა, ძალიან გრძელი პასი, ფარქვეშ სრულიად მარტო მყოფ მელიგანზე და 110-72. ბარტონი. დიდად მას არც უშლია ხელს აგროვოს ქულები და რეკორდსმენიც ხდება მიმდინარე რეგულარულ სეზონში ქულების მოპოვების მხრივ. ვეირმა პირველი შანსი ვერ გამოიყენა, ვერც მეორე, მესამეზე კი დაუფარეს, მესამე მცდელობა, მესამე შანსი. დაუფარეს როგორც წესების დარღვევით. რადგან მანიძაშვილი დაჯარიმდა. მეოთხე გუნდური ჯარი ვანდერტას. ჩააგდო პირველი ვეირმა. მეორე ვერ გამოიყენა. ბურთი დელტას. ამასობაში ბარტონს აქვს 47 ქულა. ვეირს 37. მელიგანი ცუდი გადაცემა, ვეირმა ვერ მიიღო ეს პასი. აბა ბარტონი გაიწევს 50-იან ნიშნულისკენ. ერთი სამიანიღა უნდა სამისოთ. აი დადგა კიდევაც, გაუშვა, ვერ ჩააგდო. თუმცა დრო კიდევ არის სამისოთ. ზაქრაძე რა კარგი შესვლა და ორი ქულა. 113-74. ოსმანაშვილი თავად შეუტია, ვეირმა დაუფარა ტომასი. გაუშვა მანაც სამიანი, არც ეს ვარდება. ბურთი დელტას. წუთი 24 წამი მატჩის ოფიციალურად დასრულებამდე. ბარტონის სამიანი არ ვარდება. სრულიად უმეთვალყურეოდ ოსმანაშვილი არ ეცნობა, ისევ ბარტონზე თამაშობენ. კი ბატონო, გაუშვა, არ ჩავარდა. არც ეს ვარდება. იჯაშვილის კორწნის შემდეგ ზაქრაძე, ვეირი, ვეირმაც გაუშვა სამიანი და ჩააგდო. სამი ალის გარდა ყველაფერი ქონდა ამის ჩაგდებული თითქმის და ეხლა გამოვიდა პერიმეტრზე, მარტონს აღარ უმართლებს. 50 ქულამდე ვეღარ ავიდა. მეირი წევიდა ჩააგდო. ბოლო წამები. აქ ალბათ აღარ შეუტევენ. არც ერთი, არც მეორე გუნდის კალათბურთელები არა. ბურთი მისცეს ბარტონს და გააკეთა 50 ქულა. როგორი ჟესტი იყო მელიგანის მხრიდან. დაამყარებინა რეკორდი 50 ქულა. და ესე გაიყვანენ დროს 118-74. გაიმარჯვა რაშმა, გადაინაცვლა მეცხრე ადგილზე, ასე ვთქვათ, სამშვიდობოს გავიდა, თუმცა წინ კიდევ არის შეხვედრები.